ჰერპეს ვირუსი არის ჩვენი თანამცხოვრები, შეიძლება იყოს ჩვენს ორგანიზმში, იგი ბუდობს ჩვენს ორგანიზმში და პერიოდულად, როცა ადამიანის იმუნიტეტი უკვე იცვლება, როცა არის ხოლმე ესეთი რაღაც სუსტი წინააღმდეგობის დროს, განსაკუთრებით რაღაც დაავადების გადატანის, ზოგჯერ ამინდის მკვეთრი შეცვლის, გაციების შემთხვევაში შეიძლება ჰერპესი გამწვავდეს. არის ანტივირუსული სამკურნალო საშუალებები, ესე დასალევი საშუალებაც არის და ადგილობრივად გამოსაყენებელიც, რომელიც როგორც კი ადამიანს ეწყება ეს ჰერპესი, იგი იგრძნობს წვის შეგრძნებას იმ ადგილას და რაღაც თითქოს გაუხურდება, დაეწვება და ცოტა ხნის მერე ბუშტუკივით გაუჩნდება ჰერპესის ადგილას. შეიძლება ეს ანტივირუსული საშუალებები კონდეს მას, თუ ასეთი მოროციდივე ჰერპესი აქვს და იგი გამოიყენოს და ასევე დასალევი საშუალებები ანტივირუსული. მან უნდა გაიკეთოს სისხლის ანალიზი და ნახავს, რომ აქვს თუ არა მაღალი ტიტრი და ასეთ შემთხვევაში მკურნალობა ანტივირუსული, რა თქმა უნდა, უნდა ჩაიტაროთ.